ლეიბორისტული პარტიის გეგმებსა და წინასაარჩევნო შეფასებებზე პირდაპირ ეთერში ვთავთ პარტიის ერთ-ერთ ლიდერს გიორგი გუგავას მოგესალმებით და ასევე მადლობა მინდა გითხრათ გადაცემაში მონაწილეობისთვის. რას ფიქრობთ დღეს გავრცელებულ ინფორმაციაზე? სამშვიდობისა და გმადლობთ თქვენ სტუდიაში მოწვევისათვის. უბრალოდ როსაშალება მომეცა თქვენი ეთერი სარგებლობის. Раз пикробт დღეს გავრცელებულ ინფორმაციაზე ჩემი პირველი შეკითხვა ასეთი იქნება რომ ინტერპოლმა იგორ გიორგაძეზე საერთაშორისო ძებნა მოხსნა თქვენი აზრით შეძლებს თუ არა ის საქართველოში დაბრუნებას თავისუფლად უნდა მოიხსნა თუ არა ინტერპოლს ძებნა მასზე და ეს ინფორმაცია უკვე პროკურატურამაც დაადასტურა თქვენი შეფასება გიორგი სანამ წარსულის აჩდილებზე ვისაუბრებდით მე მინდა ჩვენს მომავალზე ვისაუბროთ მნიშვნელოვანი ინიციატივა გაჟღერდა დღეს პარტიის ჩვენ აუცილებლად გადავალთ ამ თემებზე რა თქმა უნდა ამის მოგიწვიეთ ეთერში მოკლედ ვიტყვი და გიპასუხეთ ამ შეკითხვაზეც თქვენის ნებართვით ქვეყანაში ხორციელდება საგანმანათლებლო გენოციდი როდესაც 40000 სტუდენტს შეწყვეტილი აქვს სტუდენტური სტატუსი რადგანაც მათ მშობლებს არ აქვთ იმის საშუალება თანხ გადაიხადონ ეს არის დაახლოებით მესამედი საერთო სტუდენტური რაოდენობისა რომლებიც განწირულები არიან იმისათვის რომ ვერ მიიღონ განათლება ან გადაიხვეწონ ქვეყნიდან ან ისეთ საქმიანობას მიიღონ ხელი რომელიც დაკავშირებული იქნება კრიმინალთან ან სხვა საქმიანობასთან და ეს არის გაწირული თაობა ეს წლების მანძილზე ხორციელდებოდა მაგრამ ბიზინა ივანიშვილის ოცნების ხელში ამან კულმინაციას მიაღწია და ჩვენ გამოვედით სპეციალური ინიციატივით დღეიდანვე ვიწყებთ მათ რეგისტრაციას, რათა არჩევნებში გამარჯვების შემდეგ პირველივე დღეებში მივიღოთ კანონპროექტი და ყველა ეს სტუდენტი დაუბრუნოთ უნივერსიტეტის კედლებს, სადაც გააგრძელებენ ისინი სწავლას. ხელშეწყობილი იქნებიან სახელმწიფოს მხრიდან, არანაირი გადასახადი მათ არ ექნებათ, ქვეყნის გადარჩენა არის მხოლოდ და მხოლოდ განათლებულ ინტელექტუალურ თაობაში, რომლებმაც უნდა გადაიბარონ ქვეყნის მართვა და ქვეყანა გაიყვანონ განათლების ახალ რეალიზაციაზე. ეხლა რა შეხება თქვენს მიერ? თქვენ დიახ. ეხლა თქვენს მიერ დასახელებულ პერსონებზე ამ ბოლო დღეებში საერთოდ ისეთ ფიგურანტები დავინახეთ, ეს მახსენებს გალაქტიონის გენიალური გალაქტიონის ერთ-ერთ ლექს სასაფლაონი, რომელიც იწყება აესე საკოპაკიდან დგება სარკოპაკიდან დგება მუმია, რა სიჩუმეა, ჩვენ ნახეთ მუმიების პოლიტიკური მუმიების სარკოპაკიდან წამოდგომა, რომლებიც წამოაყენა ოცნებამ თავის მხრიდან ნაციონალურმა მოძრაობამ, სხვა პარტიებმა, ჩვენ ეს ადამიანები იყვნენ შევარნაძე სააკაშვილის მთავრობაში მაღალი თანამდებობის პირები, ეგავათ მინისტრის პორტფელები და ასე და ასე შემდეგ, რომელიც გამოიყენეს არა ხალხის სამსახურისათვის, არამედ ქვეყნის დასაქცევად, ფულის მოსაპარად, აწყვეს საკუთარი ბიზნესები ამ ძარცვით და ეხლა დაუდგათ დრო, მშვენიერი დრო იმისათვის, რათა ამ ძარცვის ფულის ნაწილი დახარჯონ არჩევნებში, არჩევნების გასაყალბებად, ამომრჩევლის მოსასყიდად და ისევ შეყონ ცხვირი პოლიტიკაში, პარლამენტში გააგრძელონ თავიანთი ბიზნესის ლობირება იყვნენ ხელისუფლების ნავში და მხარი დაუჭირონ ისეთ დამღუპელ გადაწყვეტილებებს, რომელმაც ქვეყანა სოციალურ-ეკონომიკურ კოლაფსში ჩააგდო და ჩვენ ვართ ერთ-ერთი ყველაზე სოციალურ-ეკონომიკური თვალსაზრისი პოსტსაბჭოთა სივრცესა და აღმოსავლეთ ევროპაში ყველაზე უარეს მდგომარეობაში ყველა ასპექტით მათ შორის ამ განცხადებაში თქვენ და ძველ სახეებში კონკრეტულად იგორ გიორგაძესაც გულისხმობდით? არა მარტო მას, დანარჩენებს და დანარჩენებს იგივე მაყურებლისთვის იგივე ნარჩემაშვილი, იგივე ნაცმოძრაობამ აი კუპონას სახელით ცნობილი გოცირიძე წამოაყენა, იგივე დღეს უყურებთ ბატონი კემულარია წამოუყენებია თურმე რომელიც შევარდნაძის თავრობაშიც კარგად იყო, სააკაშვილის თავრობაშიც კარგად იყო, მშვენივრად იყო მოწყობილი, აწყობილი ჰქონდა საკუთარი ბიზნესის მათ შორის და ის მისი ბიოგრაფიული შტრიხები ისეთ ტრაგიკულ სიტუაციებსაც ნიუანსებსაც მოიცავს პირველი სექსშოპის მაღაზია
სხვათაშორის კემულარიას გაუხსნია თბილისში და ხობში, როდესაც კენჩისეკლი და მაჟორიტარ კანდიდატად ხობში პრეზერვატივები დაარიგა მან და ეს ცნობილი ფაქტია და შემცირდა იმ რაიონში შობადობა, ისე და დემოგრაფიული პრობლემები გვაქვს. აი ესეთ პერსონაჟებთან გვაქვს ჩვენ საქმე, ეს არის ასე ვთქვათ მიზანმიმართული სტრატეგია. ჩვენ რატო ეწინააღმდეგებოდით მაჟორიტარულ არჩევნებს? მთავარი მიზანი რა იყო ჩვენი? ესენი არიან ქართულ სახელმწიფო სხეულზე პარაზიტები, სიმსივნე, რომელიც ასუსტებს და ანგრევს ქართულ სახელმწიფოებრიობას. ეს მაჟორიტარები ერთი და იგივე პირები ისხდნენ შევარდნაძის ხელისუფლების ნავში, სააკაშვილის შემდგომ სააკაშვილთან კურკურებდნენ, მას აფინანსებდნენ, ასევე ლობირებდნენ საკუთარ ბიზნესს, ეხლა გადმოსხდნენ ივანიშვილის სახელისუფლო ნავში და მათ მიზანს წარმოადგენს მხოლოდ და მხოლოდ იმ ნაძარცვი, ერთის მხრივ ნაძარცვი ქონების, ასე ვთქვათ, კოლგა და შენარჩუნება, რომ მათზე პასუხისგებლობის საკითხი არ დადგეს, და ასევე ლობირება ბიზნესისა და მათ საქმიანობა ამით არის შემოფარგული მხოლოდ და მხოლოდ. პარლამენტში იღებენ ისეთ კანონებს, რომელიც აყალიბებს მონოპოლიებს ამ სფეროში. ეს არის საკვე პროდუქტთა სფერო, ესა მედიკამენტების სფერო, ესა საწვავის სფერო, ეს არის გადაზიდვები და ყველა სფერო მათ მიერა მონოპოლიზირებული და იმიტომაც არის ასეთი კატასტროფული თემი ყველაფერზე. ამიტომ არ იძლევა საშუალება განვითარდეს ციგრე და საშუალო ბიზნესი. ამიტომ არ დაადგა ჩვენ ეკონომიკას საშუალი, ამიტომ არ იქნება სამუშაო ადგილები, ამიტომ არის ესეთი მათხოვრული პენსია, ამიტომ არ აქვს საშუალება მშობლებს, რომ თავიანთ შვილებს ასწავლონ უნივერსიტეტებში, სკოლებში, მიაღებიონ შესაბამისი განათლება და ამ თემის გაშლა ფართოდ შეიძლება. სწორედ ამ კასტის, დიდართა კასტის დამსახურება ეს ყოველივე, რომლებსაც უნდა სურთ ისევ დაეუფლონ მთლიან დღესაც უპყრიათ პოლიტიკური ბერკეტები, პოლიტიკური ძალაუფლება და ისევ უნდა ეს შეინარჩუნონ და ქვეყანაში დამყარებულია ოლიგარქიული დიქტატურა, გამოკვეთილი არის ეს, რომლის ამ პირამიდის, მაფიოზური პირამიდის სათავეში დგას ივანიშვილი და ქვედა დონეებზე ჩვენ მაჟორიტარების სახით უყურებთ, რომ აი ესეთ პირებს უნდათ ისევ შემოძრომა ხელისუფლებას. ჩვენ არ უნდა დაუშვათ მათი კვლავ პოლიტიკაში დაბრუნება. და ჩვენ მე მინდა მივმართო გულწრფელად ჩვენს მოსახლეობას. იყო თავის დროზე ესეთი გამოთქმა, რომ აი ფული აიღეთ ვისგანაც გინდათ, მაგრამ ხმა სხვას მიეცით. არცერთ შემთხვევაში აი ესეთი პოლიტიკოსებისაგან ფულის აღება ნიშნავს იუდას თანაზიარობას. ჩვენ ამით ვყიდით ჩვენ თავისუფლებას და ვიქცევით სწორედ მათ მონებად. ისინი დღეს 20 ლარს გამოაგდებენ და მერე ჩვენს ხარჯზე იშოვიან მილიონებს აუცილებლად. აი მათი შვილები განათლებას მიიღებენ უცხოეთში, ჩვენ შვილებს ემუქრებათ მონობა ამ ქვეყანაში, ჩვენ შვილებს არ ექნებათ სამუშაო ადგილები, არ ექნებათ განათლება და იქნებიან სახელმწიფოს შემკურე, რომ იქნებ რამენაირად სოციალური სამათხოვრო 60 ლარი თანხა დაუნიშნონ. ამიტომ ჩვენ არ უნდა აი ეს არამარტო დანაშაული იქნება ჩვენი თავის წინაშე, უფლის წინაშე, არამედ ჩვენი შვილების და ჩვენი მომავლის წინაშე. და ესეთი მარგინალები, სარკოფაგიდან წამოდგილი, წამომართული მუმიები, მილიონერები, მილიარდელები, ჩვენ უნდა გავაძევოთ პოლიტიკიდან და თავარი მიზანი ჩვენ ხალხთან ერთად და თავარი დევიზი იქნება, რომ მილიონერები და მილიარდელები გავაძევოთ პოლიტიკიდან. მათი ადგილი არის ბიზნესში. კი ბატონო, აკეთონ ბიზნესი, პატიოსნად გადაიხადონ გადასახადები, რომელთაც სახელმწიფო შეასრულებს საკუთარ სოციალურ ვალდებულებებს და დაეხმარება ყველაზე მეტ გაჭირვებულებს, დაეხმარება ახალგაზრდებს, დაეხმარება ბავშვებს, დაეხმარება შუახნის ასაკის ადამიანებს, რომლებსაც სამუშაო ადგილი არ ექნება და სანამ სამუშაო ადგილი არ შეიქმნება, მათთვის უმუშევრობის კომპენსაცია უნდა გაიცეს. პენსიონერს სამათხოვრო თანხები არ ექნება. ღირსეული თანხები. სხვადასხვა კვლევების მიხედვით, მაგალითად, ქართულ ოცნებასთან და ნაციონალურ მოძრაობასთან შედარებით, თქვენს პარტიას, ისევე როგორც სხვა პარტიებს, საკმაოდ დაბალი პროცენტი აქვს. რაც შეეხება თქვენს რეიტინგებს, ენდობით თუ არა ამ გამოკითხვებს და რა შანსები აქვს ლეიბორისტულ პარტიას 2016 წელს? იქნება თუ არა 2016 წელი ხანგრძლივი პაუზის შემდეგ საპარლამენტო წელი თქვენი პარტიისთვის? და ენდობით თუ არა ამ კვლევებს?
Георги, ეს ეგრეთ წოდებული კვლევები, რეიტინგები დაემსგავსან ჩხიბაობას, მარჩიელობას, აი ნაცარში ქექვას, აი ყვარყვარეს ცნობილი სიუჟეტს თუ გავიხსენებთ, აი თეორიაში გადავიჭერიო, ტიტენატუტარი როარი დაახლოებით ამას დაემსგავსა აი ამ რეიტინგების ეგრეთ წოდებული ომი, რომლის მიზნად ისახავს მოსახლეობის შეცდომაში შეყვანას, დაბნევას მათ, რომ წინასწარ ჩამოაყალიბონ განწყობები იმის შესახებ, რომ არიქა ის პარტია იმარჯვებს, არიქა ეს პარტია იმარჯვებს. აი გნებავ პირდაპირ გავიდეთ კუჩაში და ვკითხოთ მოსახლეობას, ვის უჭერს მხარს. დამერწმუნეთ, გამოკითხულთა უმრავლესობა პასუხს მოგცემთ, რომ მხარს უჭერს ლეიბორისტულ პარტიას, მხარს უჭერს მის ლიდერს შალვან ათელაშვილს და ეს ციდან მოსული არ არის ჩემო კარგო. ეს განაპირობა იმ 20 წლიანმა გოლგოთის ეკლიანმა გზამ, რომელიც ჩვენ გავიარდა ხშირ შემთხვევაში ჩვენ საზოგადოებრივი აზრის წინააღმდეგ, დინების წინააღმდეგ გვიწევდა სვლა, ოღონდ არასდროს არ მოგვიტყუები, არასდროს არ გვიღალატია. ხშირ შემთხვევაში ამის გამო ჩვენ ვიღებდით დაუმსახურებელ შეურაცხყოფებს, გვესროდნენ ლაბს, ათას ჭორს აგროვებდნენ, მაგრამ დღეს ხო გამოჩნდა ეს ყველაფერი, რომ ჩვენ მართლები ვიყავით, როდესაც ვებრძოდით შევარნაძის ხელისუფლებას, როდესაც ვებრძოდით სააკაშვილის რეჟიმს, როდესაც ვებრძოდით ოლიგარქ ივანიშვილს, ჩვენ აბსოლუტურად მართლები ვიყავით და დღეს ყოველივე ეს შენვირა დაინახა საზოგადოების დიდმა ნაწილმა, ის ამის გამო პატივს გვცემს, ამის გამო გვაფასებს, მზად არის დაგუჭიროს მხარი, ჩვენ ვაპირებთ ამარჩევნებში გამარჯვებას, აი მანკიერი მახინჯი რეპრესიული უსამართლო რეჟიმის სისტემის დამსხურევას და ქვეყანას გავიყვანთ განვითარების ახალ გზაზე. ჩვენ უფლება არ აგვაქვს 21 საუკუნეში ვიყოთ მაჩანჩალას როლში, ვიყოთ მდიდრების მონობაში, რომლების პოლიტიკაში არიან მოსულები და ამ მდგომარეობას მხოლოდ და მხოლოდ საკუთარი სიმდიდრის შესანარჩუნებლად, კვლავ მილიარდებისა და მილიონების საშოვნელად იყენებენ, არამედ ჩვენ დაუმყარებ სოციალურ სამართლიანობას ქვეყანაში, როდესაც მდიდარი იქნება გაკონტროლებული, ღარიბი იქნება დაცული, მოგვარებული იქნება უმთავრესი პრობლემები, საკმაოდ ჭრელი და განათლების, როგორიცაა საარსებო მინიმუმის პრობლემები, როგორიცაა ტარიფების რეალური შემცირება, ეს შეუძლია მხოლოდ გააკეთოს ლეიბორისტულმა პარტიამ და ამის საქმემან შენმან წარმოგაჩინოს, ხო? ჩვენ ეს ოპოზიციაში გვაქვს გაკეთებული და ბუნებრივია სახელისუფლო ბერკეტები გჭირდება იმისათვის, რომ რეალობაში მასშტაბურად, როგორ ფიქრობ, ბატონო გიორგი, ეს პრობლემები გადავწყვიტოთ და ქვეყანა დავაყენოთ განვითარების ახალ გზაზე. სპექტრი პოლიტიკური პარტიების ფართო და ჭრელი სპექტრი, რომელიც 2016 წლის არჩევნების წინ გამოჩნდა. თქვენ როგორ ფიქრობთ? თქვენ თქვით, რომ უმრავლესობა ქუჩაში რომ გავიდეთ, უმრავლესობა ითქვის, რომ ლეიბორისტებს უჭერს მხარს. ცოცხალი რეიტინგი ეს არის და არა ის მანიპულაცია. ანუ რას ფიქრობთ, რომ თავარ ოპოზიციურ დიახ, მე შეკითხვას დავასრულებ. თავარ ოპოზიციურ ძალად მოხვალთ პარლამენტში თუ ხელისუფლებაში მოხვალთ? როგორია თქვენი ვარაუდი? ოპოზიციაში ყოფნა, ეს რა ქვია, ჩვენი აკვიატება და მიზანი კი არ არის. ჩვენ გვინდა ხელისუფლებაში მოსვლა, რათა შევცვალოთ არსებული სისტემა. ჩვენ გვინდათ, მაგრამ რეალურად როგორ შეიძლება მოხდეს, რას ფიქრობთ? უსამართლო რეჟიმი, ბატონო? თქვენ მართალია გინდათ ახლა ბძანეთ, მაგრამ როგორია რეალობა? თქვენ როგორ ფიქრობთ? რას ურაც მივიღებთ? იქნება ლეიბორისტული პარტია? მე ამ ჩვენ სურვილებს კი არ მოგახსენებ, ჩემო კარგო. მე მოგახსენებ იმ რეალურ განწყობებს, განცდებს, რაც არის საზოგადოებაში და რომელიც მზად არის ამ არჩევნებში მასობრივად ხარი დაუჭიროს შალვან ათელაშვილს, ლეიბორისტულ პარტიას, იმ გუნდს, რომელიც მზად არის აიღოს ქვეყნის წინაშე პასუხისგებლობა და გადაწყვიტოს ის ძირითადი პრობლემები, რომელიც შეეხება სახელმწიფო პოლიტიკურ რეფორმას, საგარეო პოლიტიკურ საკითხებს და რაც თავარია, ეკონომიკურ სოციალურ საკითხები მოაგვაროს, რომელმაც წლების მანძილზე გააღატაკა, გააღარიბა, გააუბედურა ეს ხალხი. ტრაგედია ტრიალებს ჩვენ თავზე. სანამ უნდა ვატაროთ საკუთარ ქვეყანაზე ექსპერიმენტები, ბოლო საერთო აღწერის შედეგად ქვეყანა შემცირდა მილიონ ნახევრით. ჩვენ მომაკვდავ ერთა შორისა ვართ შეყვანილი და თუ ესე გაგრძელდა რამდენიმე წელი, დამერწმუნეთ ამ ქვეყანაში აღმოჩნდებით უმცირესობაში და საერთოდ გაქრება ესერი. ამის უფლება არ აგვაქვს ჩვენ. მე ბოლო შეკითხვა მინდა დაგისვათ, ბატონო გიორგი, ასევე ჩვენი მომავლის წინაშე და ამ პრობლემების გადაწყვეტა. ეს რეკლამის დროა გადაცემაში და ბოლო შეკითხვაზე მინდა გავხსნათ პასუხი. ერთადერთი ძალა, ერთადერთი სუფთა ძალა, რომელსაც ძალუს ეს
საკითხები გადაწყვიტოს და რომელსაც რაც თავარია მორალური უფლება აქვს არის ლეიბორისტული პარტია შეუძლია ეს საკითხები გადაწყვიტოს და ჩვენ მზად ვართ ლეიბორისტული პარტიის წინაშე რაც შეიძლება თქვენ სიები ზიდოთ პატიოსნა და გადაწყვიტოთ თუ არა ჩამოყალიბებული სიები კონკრეტულად როდის გააცნობთ მას ამომრჩევოს და ყავთ არა მაჟორიტარობის კანდიდატები გადანაწილებული ყველა რეგიონში გეყოლებათ მაჟორიტარობის კანდიდატი თავისთავად ეს თავის დროზე განცხადება ეს პრეროგატივა გააჩნია პარტიის ლიდერს ჩვენ გაგაცნობთ როგორც არჩევნო სიას ასევე ღირსეულ მაჟორიტარებს რომლებიც არ არიან იმ დიდართა გილდიიდან და რომელთა მიზანს წარმოადგენს საკუთარი ქვეყნის მსახურებას საკუთარი ხალხის მსახურებას და არა საკუთარი ბიზნესის ლობირებას და ჩვენ ამ ღირსეულ ხალხს თავის დროზე აუცილებლად გაგაცნობთ ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის დიდი მადლობა თქვენ გიორგი გუგავა ლეიბორისტული პარტია